ფირებით. რუსეთი ვერ წინატრებდა ის, რაც გააკეთა სააკაშვილმა. ეს ბანერები, რომელიც მოდის ჩვენ საზურებთან, ეს არის სარკოზის შეთანხმების შედეგი, რომელიც შეთანხმებას ითვალისწინებს სამწუხაროდ აი ამ ზაკრულ გეგმას და ის სტრატეგიული ობიექტები, რომელიც სააკაშვილმა გადასცა, ის რეალურად ის გამყიდველური პოლიტიკა, რომელიც გაყარდა კოდორთან დაკავშირებით, რომ ერთი გასროლის გარეშე გადააბარეს ჩვენი ქართული სოფლები და ამხელა ხეობა, რომელიც აკონტროლებდა მთელ აფხაზეთს. აი ეს იყო სწორედ ის შედეგი, რომელზეც და პუტინზე, რომ პუტინი საუკეთესო მეგობარია პუტინმა, სააკაშვილმა თავისი ქმედებით დაუმტკიცა მეგობრობა და კიდევ ერთხელ პოლიტიკ არ შეგიძლიათ